და არა იყო. იყო ერთი ღარიბი ქვრივი ქალი. იმ ქვრივს ოქროს ქოჩრიანი ბიჭი ყავდა. ბიჭს შეიძლება ნამდვილი სახელიც კი ჰქონდა, მაგრამ აღარავის ახსოვდა, რადგან ყველა კოკროჭინას ეძახდა. ძალიან ჯიუტი და თავნება ბიჭი იყო. ერთხელ როცა დედამისმა ყანაში წასვლა გადაწყვიტა სამუშაოდ, კოკროჭინა გაეტირა. დედი, მეც წამოყვები რა. ხელს არ შეგიშლი, მოგეხმარები. არა შვილო, არა, ვერ დაგიყვან, ვერ. იქ წყალი არ არის. წყალი რომ მოგწყურდეს, რა ვქნა? ეს კოკა მე და შენ არ გვეყოფა და წყაროზე მე შენ მარტო ვერ გაგიშვა. არა დედი, არა, არ მომწყურდება. ყველაფერს დაგიჯერებ. დედამ კოკროჭინა თან წაიყვანა. დაიწყო ყანის მართვა. კოკროჭინა კი ტყეში შევიდა და ჩიტის ბუდეებს ეძებდა. ბევრი ირბინა კოკროჭინა, ბევრი ითამაშა და მოსწყურდა კიდე. ამოიღო ბუდიდან კოკა, მოიყუდა, გამოსცალა, მაგრამ წყურვილი ვერა და ვერ მოიკლა. დედი, ვიცი არ უნდა მომწყურებოდა, მაგრამ წყურია. ხომ გეუბნებოდი მოგწყურდება მე? ხომ გეუბნებოდი? მე შენ წყაროზე მარტო ვერ გაგიშლი. როგორც გინდა ისე მოიქცე. ძალიან წყურია რა. გეყოლები რა დედი, ძალიან. ნუ რა ჯიუტი ბიჭი ხარ? რა ჯიუტი ბიჭი ხარ? კარგი, კარგი. ოღონდ ეხლა მაინც დამიჯერ. აჰა, შენ ეს მჭადი. გააგო და უკან გახტე. ეს მჭადი ჯადოსნურია კოკროჭინა. სადაც გაჩერდება, წყაროც იქ იქნება. გესმის? კოკროჭინა, იცოდე მაღლა არ აიხედო. თუ აიხედავ ხიფაც გადაეყრები, კოკროჭინა. მაღლა არ აიხედო მეთქი. კოკროჭინა გააგორა ჭადი და გაეჭა. ჭადმა იგორა, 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 გადაიარა ტყე, ბორცვი, გადაგორდა, გადმოგორდა და ერთი მუხის ძირას გაჩერდა. კოკროჭინა მიირბინა ჭადთან და რას ხედავ? წყარო. ცივია. ტბილები მომკვეთა. გავგრილდი კიდევაც. დედა, რატომ ითხრა მაღლა არ აიხედო? რომ ავიხედო, რა მოხდება? არ აიხედო კოკროჭინა, არ აიხედო თორემ ხიფაც გადაეყრები. ვილაპარაკობ? შენ ლაპარაკობ? ხო, მე ვარ მე. მე ვარ ხო, იმეორებ, არ აიხედო კოკროჭინა, თორემ ხიფაც გადაეყრები. არა, აქ რაღაც ჯადოსნური ამბები ხდება. ჯადი დარბის და თან ვლაპარაკობ. ავიხედო. არ აიხედო, გაიხსენე დედამ რა გითხრა, დედამ რა გითხრა, დედამ. რას გაიგებს დედა? ავიხედავ, რაც იქნება, იქნება. აიხედა კოკროჭინა და რაც ხედა? დგას უზარმაზარი ვაშლის ხე. დიდი წითელი თურაშაული ვაშლებით დახურული. გახარებული ბიჭი ავარდა ხეზე და დაიწყო ვაშლების ჭამა. კოკროჭინა, ჩქარა ჩამოდი ხიდან, ჩქარა ჩამოდი, თორემ ხიფაც გადაეყრები. გამარჯობა. ალი. საიდან მიხდი? თქვენ ისეთი ლამაზი ხართ. მადლობ, კოკროჭინა. ჩემი სახელი საიდან იცი? კოკროჭინა, მე ხომ ალი ვარ. მე ყველაფერი ვიცი. კოკროჭინა, ერთი ვაშლი გადმომიგდე რა. ეხლავე. მადლობ. ტალახში ჩამივარდა. აი მე რა სულელი ვარ, კოკროჭინა. კიდე გადმომიგდე რა ერთი ვაშლი, გეხვეწები რა. ეხლავე. იცი რა, კოკროჭინა. მომისმინე. შენ ფეხით დაწიე ვაშლის ტოტი და მე თვითონ მოვწხედავ. ფეხით დაწიე, აბა მედი, მედი. დაწიე, ფეხით დაწიე. ჯადოქარმა კოკროჭინა ჩამოათრია ხიდან. ჩასვა გუდაში მოუკრა თავი და ზურგზე წამოვიდა. იარა, იარა, 9 მთა გადაიარა, მერე დაიღალა და ერთი მდინარის პირას ჩამოჭრა. უაიმე დედა, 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 დედა. უაიმე დედა, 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 რა ფრად ვიღალე, რა ფრად ვიღალე. აბა დედა, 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 დედა. აბა დედა, დედა, დედა. ცოტას დავისვენე. ძალიან დავიღალე. მაგრამ სამაგიეროდ ოქროს ბოჭრიანი კოკროჭინა მიყავს სახლში. დავრეკვა. მენიუ. ციცუნია. ცოცხი. ციცუნია. ალო, ციცუნია! მე ვარ, მე, შეშეჩვენებულა შენ. სასწრაფოდ გარეცხე, დიდი ქვაბი მოამზადე, წყალი ჯასხიში დაადუღე. ოქროს კოჭრიანი კოკროჭინა მომყავს, ოქროს კოჭრიანი კოკროჭინა. აბა, ვიშოვე. აბა, რატო, აბა? ჩქარა, ციცუნია, ჩქარა. მალე მოვალ მე. სადაც გინდა დარეკა, როცა გინდა, რასაც გინდა იმას იტყვი, ისაც გინდა იმას ეტყვი. ირისტერთა? ირისტერთა და დედა ორი შლიკაცარი კაცო? ავი კაკა. დედა მამალი. დედა რა ხანია დავედე. აქ რომ რა მიიყვანა. ამ გათენისას კაი იქნება, მაინც და დავკრიფო, და ეს ერთი დავკრიფო, ეკოლოგიურად სუფთა ბალახი. წავიდა თუ არა ჯადოქარი საკუდიანო ბალახების მოსაკრებად, გუდიდან ჭადი ამოხტა და გახარებულმა შესძახა. კოკროჭინა, კოკროჭინა, ეხლავე ამოძვერი. ჭადო, ის რა მაგარი ხარ ბიჭო? რას გაშტერებულ ხარ ბიჭო? ჩქარა, ჩქარა, ქვები აიღე, კუდაში ჩააწყე. ჩქარა ბიჭო, სანამ მოსულა, ქვები აიღე და კუდაში ჩააწყე. კუდაში ჩააწყე ქვები, შენს მაგივრად, ყოჩაღ ბიჭო, ყოჩაღ. დადე გუდა და მომყევი, მომყევი. კოკროჭინა ჭადთან ერთად გაიქცა. ამასობაში ჯადოქარიც მოვიდა. ეს რიყის ქვებით სავსე გუდა ზურგზე მოიკიდა და ხნეშა-ხნეშით სახლში მიიტანა. ჩემო ციცუნია! ციცუნია, სად ხარ, სად? სად ხარ, სად? შესასტიპტილე ვერ ხედავ რომ მოვდივარ, ვერ მომეხმარები. აჰა. რას აკეთებ, რას? მიაუ. ეს ზარმაჩა შენ. გაგორებულ ხარ აქ. როიცოდე რა მოგიყვანე, ციცუნია, როიცოდე რა მოგიყვანე. რა ფრა დავიღალე, რა ფრა დავიღალე, ციცუნია, როიცოდე რა მოგიყვანე, რა მოგიყვანე. მიაუ. მიაუ ზედა. წყალი გადგი? მიაუ. კვარი გარეცხე? Yes. ჯანდაბა შენ. მოდი გავაგოროთ. მოიცა გავაგოროთ, მოიცა გავაგოროთ. სადა? ვინც მოიგებს იმან იმისი იყოს რაც ამ გუდაშია. როდიცოდე რა მოგიყვანე, ჩემო ციცუნია, ჩემო ციცუნია. მეთქინა რა, გოგო. ესე გავარ. არ იცლება ისეა. გუდაში! მოვიგე, მოვიგე, მოვიგე. გახსენე გუდა. ვაი მე დედა რა ფრა დავიღალე. ვაი მე დედა ფეხე. ვაი მე დედა. ამოიყვანე, ჭიტა ბიჭო, ჭიტა. კოკროჭინა. კოკროჭინა. კოკროჭინა! სად არის ოქროს ხოჭიანი კოკროჭინა, სად? სად არის მეთქი, სად? ფაფუ. ეგ მე ვიცი, ისო იმედიც იქნება. ჯადის! ჯადია. ალო! ალო! ცოცხი! ცოცხი! ეხლავე აქ ვაფრინდი ჩემო რაშო! და იქეთ გავაფრინე სადაც ოქროს კოჭიანი კოკროჭინა! მიაუ, მიაუ. მე ვიცი აქ ვიცი მე ვიცი! ბევრი იფრინა თუ ცოტა იფრინა, ჯადოქარმა 9 მთა გადაიფრინა. მერე კი სულ სხვა სახე მიიღო და ისევ იმ ვაშლის ხეს მინახა. კოკროჭინა, ეხლავე ჩამოდი ხიდან, თორემ ვეღარ გიშველი, თორემ ვეღარ გიშველი, ვეღარ გიშველი. მოიცა რა, ერთს წოწებ და ჩამო. თორემ ვეღარ გიშველი. გაიხსენე ბიჭო, დედამ რა გითხრა? მოიცა რა, რას გაიგებს დედა? არ მუნჯი. არ დაუჯერო კოკროჭინა, არ დაუჯერო, არ დაუჯერო ბიჭო, არ დაუჯერო. მოიცა რა ყრუ მუნჯი არა. მთელი დღე არაფერი მიტანია. გატყუებს ბიჭო, გატყუებს, ბიჭო გატყუებს, გატყუებს, გატყუებს. მოიცა რა მთელი დღე არაფერი უჭამია. კოკროჭინა ვეღარ გიშველი ბიჭო, ვეღარ გიშველი ბიჭო, ბიჭო ვეღარ გიშველი. ერთი ვახ ჩამოვიდა რა. ეხლავე. მაიცა ბიჭო არ მესროლო, მომაწოდე რე. ბიჭო გატყუებს გაიხსენე დედა ვარ აგი. მოროტი ჯადოქარი სწვდა კოკროჭინას ხელში, ჩამოათრია ხიდან, ჩასვა ისევ გუდაში, მოიკიდა ზურგზე და შენ მიიყო. აბა ჩემო ციცუნია. ეხლა კი ნამდვილად მოგიყვანე ოქროს გოჭიანი კოკროჭინა, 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 კოკროჭინა. დაგიგვაბი ციცუნია სადღაც, დაგიგვაბი. მე დანებს გავლესავ. ბოროტი ჯადოქარი დანების გასალესად წავიდა. ციცუნიამ კი ქვაბის რეცვა დაიწყო. ამ დროს გუდიდან ჭადი ამოწვა და კოკროჭინას უთხრა. მიეპარე ციცუნიას, გაუკარი ხელფეხი თოკით, კარგია, კარგია ყოჩახ, კარგად ჩამოაცვი ბიჭო გუდა თავზე, ყოჩახ კარგია. ადის ხვენზე და ცოცხი წაიღე, ძირს არ ჩამოხვიდე, არც ეგ ცოცხი ჩამოუგდო, მე კი წავალ და დედა შენს მოვიყვან, დედა შენს მოვიყვან. ციცუნია სადა ხარ სად? სადა ხარ შენ ზარმაცა, თუი შენ გაჩერა ღმერთმა, შენ გავერა ღმერთმა. აი შენ ზარმაცო შენ აი ჯანდაბა შენ სად არის კოკროჭინა? სად არის მეთქი კოკროჭინა სად? თუი შენ გაცხვია ღმერთმა. შიც მეტი ხავერა მოგაღავინე შენ ერთი მეუს მეტი ხო შენ ზარმაცო შენ ზარმაცო შენ რა. უჩი სად არის აქ კოკროჭინა? სად არის თვითორევა? აქავა. კოკროჭინა, კოკროჭინა. ჩემი ცოცხი შენ რა გინდა კოკროჭინა? ჩამომიგდე რა. ამოდი და თვითონ წაიღე. კოკროჭინა, აბა უცოცხოთ როგორ ამოვიდე. მასწავლე რა. მე ამ დიპელეპიტოზე დავუკრავ. შენ უნდა იცეკვე. თუ მოახერხებ და მუსიკას არ ჩავარჩევი, მუსიკა დაგატარიელებ, დაგატარიელებ, დაგატარიელებ და სხვანაირი ამოგაგდებ. მოიცა ეგ როგორ? როგორ და ჩვეულებრივად. ეს ხო ჯადოსნური დოლია. ჯადოსნური დოლია? დაუკარი! დაუკარი! ციცუნია, ჩემო ფისუნია, მიშველებს ტები, ციცუნია ვალიდოლი, ციცუნია მიშველეო კოკროჭინა, მომატყუე. შენ ცხა მომატყუე? მე? ორჯერ. რა? ლაპარაკობ შენ, ლაპარაკობ. შევრიგდეთ. კარგი. შევრიგდეთ. მაგრამ ეხლა მითხარი. აი მან როგორ მოხვდი? ვერ გააკეთებ, მაგრამ თუ გინდა გეტყვი. შენ მითხარი კაცო. მითხარი რომ თუ ვერ გავაკეთებ მე რო ვილაპარაკო. მითხარი კოკროჭინა რა. მაგთონ ეს ხომ ხედავ. ზედ სპარსული ხალიჩა გადავაფარე. სპარსული, არა ქართული. წამოვწექი და ცოცხლის ზალა მომიმოგდო. მოიცა კაცო. ცოცხლის ზალა? გადადი! ცოცხლის ზალა მო. ჯადოქარი თონეს მივარდა. გადააფარა ხალიჩა და შიგ აგიზგიზებულ ცეცხლში ჩახტა. ვაი, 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 ვიწრები, ვაი, ვაი, მე ვიხუქები, ვიხუქები. ციცუნიამ კი მიშველების მაგივრად ცეცხლზე ნავთი დააცხა და ჯადოქარი ერთიანად ამოიუდგა. ამ დროს ჭადმა დედაც მოიყვანა, გახარებული კოკროჭინა ძირს ჩამოხტა და დედაშვილი გადაეხვდა ერთმანეთს. დედა, ამის შემდეგ ყველაფერს დაგიძახ. უხშე კოკროჭინა შენა. დედა, ეს კაცი სახლში წავიყვანოთ რა. კი, მაგრამ ჭადი სად არის? მართლა, სადაა მჭადი? სადაა მჭადი? ჭადმა კი თავისი კეთილი საქმე გააკეთა და ახლა იქით იგორავდა, სადაც უფრო ჭირდებოდა. ჭირი იქ, ხინი აქ, ქატო იქ, ქვილი აქ.